მოთხოვნები იყო ისეთი, როგორიც მე მინდა, მომერგო მე, ეგრეთ წოდებული გარელოკუსი, როდესაც ჩვენ ცვლილებები გვინდა რომ გარეთ მოვახდინოთ და არა საკუთარ თავში, რაც ეხლა სამივე აქ არის შფოთვის მომტანი, შიშის მომტანი, მოტყუებულად დარჩენის მომტანი და არც ერთი არ არის სწორი. სწორედ ამებზე ვმუშაობთ, ამის გაცნობიერებებზე კლასტერში. ერთი რამე უნდა გვესმოდეს, რომ ყველაფერი მომდინარეობს ბავშვობიდან. ბავშვობაში იწერება ის გლობალური ფირფიტა, ის დისკი, რომელიც მერე სულ ტრიალებს და ტრიალებს და ძალიან ხშირად მაშინ, როდესაც ადამიანი იცვლის საკუთარ დამოკიდებულებას ცხოვრებისადმი, ეს არ ნიშნავს, რომ ის იცვლის საკუთარ ქცევას. დამოკიდებულება ცხოვრებისადმი არ ნიშნავს ავტომატურად ქცევის შეცვლას. ისევე როგორც ასაკის მატება არანაირად არ ნიშნავს ჭკუის მატებას.